ეკლესიისადმი არაჯასაღი დამოკიდებულება არის ღმერთის სიძულვილი და ჩვენ ამას ვხედავთ. ჩვენ ამას ვხედავთ თანამედროვე მსოფლიოში, თანამედროვე ულტრალიბერალურ მსოფლმხედველობაში, რომელიც ცალკე იდეოლოგიათ არის დღეს გადაქცეული. და ჩვენ ბოლო წლებში ვხედავთ საშნელ სიძულვილს ეკლესიისადმი. სასულიერო პირებისადმი ცინიკურ ბოლშევიკურ დამოკიდებულებას, აი ბოლშევიკებს ლანძღავენ და ზუსტად იგივე ტერმინოლოგიით, იგივე განწყობებით, აი სულ გეუბნებით ხოლმე იმდროინდელი პერიოდიკა არსებობს ინტერნეტშიც იქნება. უბრალოდ გადახედეთ 20-იანი წლების და 30-იანი წლების პერიოდიკა. რა ტერმინებით, რა სიტყვებით საუბრობდნენ ეკლესიაზე და სასულიერო პირებზე, როგორ ხატავდნენ და ასე შემდეგ. ზუსტად ერთი ერთზეა ყველაფერი. ოღონდ დღეს რა თქმა უნდა უფრო დახვეწილი და რაფინირებული სახით. ეს არის ბოლშევიზმის სული. სიძულვილი ეკლესიისადმი, სიძულვილი სასულიერო პირებისადმი, ეს არის ქრისტეს სიძულვილი, იმიტომ რომ ვინ არის მღვდელი თუ არა ქრისტეს საქმის გამგრძელებელი. ვის მისცა ძალაუფლება ქრისტემ ცოდვების მიტევებისა თუ არა მღვდელს? ვის მისცა ძალაუფლება ქრისტემ საიდუმლო სერობის მარადიული აღსრულებისა თუ არა მღვდელს? ვის მისცა ძალაუფლება ადამიანის მეორეთ შობისა, ანუ ისაც ღმერთთან საღვთო ძალაუფლებები ადამიანის მეორეთ შობისა, ადამიანზე სულიწმინდის ნიჭების მოფენისა, ცოდვათა მიტევებისა და ესე იგი საიდუმლო სერობის აღსრულებისა? ვის მისცა ეს ძალაუფლება ქრისტემ თუ არა მღვდელს? ვინ დაადგინა თავის საქმის გამგრძელებლად ქრისტემ თუ არა მღვდლები, მოციქულები და მელექიდან გამომდინარე მღვდლები? ვინ და ამიტომაც არის უფალი ამბობს, რომ როგორც მე მომავლინა мама, მე წარგავლენ თქვენს, ვინც თქვენ სიტყვას მიიღებს, ჩემსას მიიღებს, ხოლო ვინც თქვენ სიტყვას არ მიიღებს, ჩემსას არ მიიღებს. ვინ არის მღვდელი თუ არა ღვთის სიტყვის გამგრძელებელი ამ სოფელში? ხა ვიღაცა ითქვის, რომ მღვდელიც არის და მღვდელიც. დიახაც, მღვდელიც არის და მღვდელიც. და ჩვენ ხომ ხედავთ, როდესაც არის სიძულვილი, როცა არის ეს აღვირახსნილი კამპანია, სხვა ყველა ვერაფერს დავარქვევ, აი ეკლესიისადმი უკვე წლების განმავლობაში სასულიერო პირებისადმი. იმიტომ არის, რომ ცუდი მღვდლები არსებობენ? აი მე ვარ ცუდი და მე სროლო მქვა. იმიტომ თუ ზოგადად ეკლესიისადმია, იმიტომ რომ როდესაც ესო მიყოს მართლა იმისათვის, რომ ეკლესია და ქრისტე ტკივათ ადამიანს, მაშინ იქნებოდა რომ ცუც რო ამბობენ, კარგსაც იტყოდნენ. იმობენ აი ეს ცუდია და ეს კარგია, ეს უბედურება ხდება და ეს სიკეთე ხდება. და სიკეთე გაუხარდებოდა და ცუდი ეწყინებოდა და ჩვენ რას ხედავთ? სიკეთეზე საერთოდ არ საუბრობენ და ცუდი უხარია.